ჩუმახში ფერმერები ატმის სეზონით უკვე ყოფილები არიან. ისინი დაბალ ფასზე და რეალიზაციის პრობლემაზე ჩევიან. მათი ინფორმაციით რამდენიმე დღე ატმის ფასმა კიდევ დაიწია. მანამდე კარგი ხარისხის ატამი და ვაშლატამა ლარ ნახევარი ღერდა, ახლა კი ლარადაც კი ვეღარ ყედიან. ძალიან დაიაბრა და არ ავაგროვა. ძალდეს ფასი. ყველაფერი ძვირია, ვერაფერი ვერ ვიყო, აი ახლა მევაჭრება. 71 სიძლია უმაღლესი ვაშლატამა. რა უნდა ვიყიდო 71-ით, რა პურიც არ მინდეს, ერთი პური არ მომდის. ფასით ნამდვილად კმაყოფილი არა ვარ. როგორც აი დღევანდელ დღეს ყველაფერი გაძვირებულია აბსოლუტურად და ამატამა რაღა დააშავა კაც. შეიძლება 51-ში იყოს ატამი. ყველას უნდა იაფად ისე. მაგრამ მაინც იყიდება სხვათა შორის, ყიდულობენ. საუბრათ ახლა აბა გლეხის ფას გლეხის მოსავალს ფასი აბა როდესა ქონია. იძულებული ვარ გავყიდო ჩვილო. კილოგრამს რამდენში ყიდით ატამს ვაშლატამას? ო კილოგრამს ვაფასებთ 90-ში. ლარში დილას იყვნენ ხალხი რომ გვაძებდნენ, მაგრამ ვერ გავყიდეთ. ახლა 90-ზე ჩამოვედი. ახო თუ გაიყიდება თუ არ და ალბათ ისევ დაბლა დავაკლებთ. აბა რა ვქნათ გლეხი ესეა, რა გავაკეთო ჩვილო. ეხლა მგინი გადავი ძვირია და ფასი არა. კილოგრამს რა საფასებს? არა. რა სამშვილო 30 თეთრსაც ვაფასებ და 40 თეთრს, მაგრამ არავის არ მიაქვს.